ამ ვიდეოში გაიგებ გიღირს თუ არა ჩანთების ქსოვის დაწყება. ამიტომ ბოლომდე უყურე ვიდეოს. ლამაზი ვიდეოებისა და ფოტოების მიღმა უამრავი საკითხია, რომელზეც თითქმის არავინ საუბრობს და მე დღეს რამდენიმე თემას შევეხები. პირველი, თუ ფიქრობ, რომ გაქვს საკმარისი ნერვები, საათობით იჯდე და შეცდომის შემთხვევაში 1000-ჯერ დაშალო უკვე აწყობილი და გამზადებული ჩანთა, მაშინ ეს საქმე შენთვისაა. მეორე, თუ ფიქრობ, რომ ერთ ჩანთას მოქსოვ და მაშინვე 1000 ადამიანი მოგწერს ჩანთის შეკვეთაზე, ეს მითია, რადგან ასე არ ხდება. საზოგადოებამ ჯერ უნდა გაგიცნოს, შეიძლება 10 ჩანთა დაამზადო და შეკვეთა შემდეგ მოვიდეს. ამიტომ პირველ რიგში იმუშავეთ ხარისხზე. მესამე, არ მოგატყუოთ ლამაზად გადაღებულმა ვიდეოებმა. ჩანთის დამზადება არ არის მარტივი საქმე. წარმოიდგინეთ, თქვენი ხელნაკეთი ნივთი სხვამ უნდა ატაროს. ამიტომ ამ საქმეში მთელი გული, სული და ენერგია უნდა ჩადოთ. საკითხი მეოთხე, მასალები. უნდა შეარჩიოთ მაღალი ხარისხის მასალები. ყველა თვალს, ეს იქნება ბროლი, აკრილი თუ ხელოვნური მარგალიტი, სწორი შერჩევა სჭირდება. შესაბამისად, სწორად უნდა შეურჩიოთ ძუაც. მეხუთე საკითხია მასალების ფასი. აღმოაჩენთ, რომ მასალები ძალიან ძვირია და როცა ღამეებს გაათენებთ ამ ძვირადღირებულ მასალებზე მუშაობისას, მხოლოდ მაშინ მიხვდებით, რატომ არის ხელნაკეთი ჩანთა ძვირფასი. მე წარმატებებს გისურვებთ, თქვენ კი არ დაგავიწყდეთ შემოუერთდეთ ჩემს არხს, რათა უფრო მეტი საინტერესო ვიდეო გადავიღო.